Panikis sapudzols werts daavadebata kontrolis tsentrshi khedaven bolu monatsemebit virusit infitsirebis sul 273 shemtkhova dafiksirebuli. Gardatsrulia 4 adamiani. Daavadebata kontrolis tsentris direktoris moadgile Patainadze sazogadoebas siktkhilisken mouzodebs. Ანუ შაბათკვირის პირველადი მონაცემებით ზრდის ტემპი შემცირდა, თუმცა მიმართულება, რა თქმა უნდა, გრძელდება. Და ორშაბათს გვექნება დაზუსტებული უკვე წინა კვირის, მთლიანი კვირის მონაცემები, ასე რომ ჯერჯერობით სიტუაცია მთელ ქვეყანაში პრაქტიკულად ერთნაირია, ოდნავ მეტია შეიძლება მიმართულება თბილისში და აჭარაში.